ჯერბერ გადაგიწყვეტიათ საახალწლოდ საუკეთესო კოქტეილის საღამოს ან თუნდაც სამასკარადო კაბასაც შეიძინოთ, მაშინ დღევანდელი ფეშენ ტაიმის გადაცემა აუცილებლად დაგაინტერესებთ. Ცნობილი ქართველი დიზაინერის თინათინ მაღალაშვილის მოდის სახლს ახალ მისამართზე ვესტუმრეთ. აქ ყველაფერია იმისთვის, რომ ქალმა და არა მარტო ყველანაირი ოცნება აიხდინოს და ნებისმიერ ივენზე განსხვავებულად და ორიგინალურად გამოიყურებოდეს. მოდის სახლი სილამაზის სალონსაც აერთიანებს და შესაბამისად, მას შემდეგ რაც სასრულ სამას შეარჩევთ, სალონის სტილისტები თქვენ შესაფერის თმასა და მაკიაჟზეც იზრუნებენ. Თინათინ მაღალაშვილის მოდის სახლი საკმაოდ საინტერესო კოლექციას თავაზობთ მათ, ვინც უახლოეს მომავალში კარნავალზე წასვლას აპირებს. მე მგონი კოსტუმები საკმაოდ ორიგინალურია. მაგა, მოდი გითხარი, რა პერსონაჟი ხარ შენ ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ეს არის ბაროკოს სტილში შეკერილი არჩეულებრივი, თქვენ თვითონაც ხედავთ, კაბა, რომელსაც ესე ქვია, ნუ თინათინმა ესე დაარქვა, მარია ანტუანეტას კაბა. ახალი წელი ახლოვდება, ძველით ახალი წელი, ნუ ამრავი დღესასწაულები და ალბათ უნდა რომ ყველას გეგულება მოკლედ ბევრი კოსტუმი. კი, იმიტომ რომ ყველას უნდა რომ განსაკუთრებულად გამოიყურებოდეს, შექმნას რაღაცა სხვა მისგან განსხვავებული პერსონაჟი და თინათინ მაღალაშვილის მოდის სახლი ამის საშუალებას აძლევდა. აქ აღიხდებათ ოცნებები, ძირფასო ქალბატონები და ბავშვობაშიც იმოგზაურებთ. ყველგან იმოგზაურებთ, სადაც გნებავთ იქ იმოგზაურებთ. დღეს ვარ ფიფქია. თუმცა მანამდე პატარძალიც იყავი. კი, ვიყავი პატარძალიც და სხვადასხვა კაბები მოვირგეთ. 2001 წლიდან პროფესიით მხატვარი თინათინ მაღალაშვილი ქართული მოდის სფეროში მოღვაწეობს. მისი კოლექციები ყოველთვის ეფექტურობითა და დიდი გლამურით გამოირჩევა. რო აი ესეთი ლამაზი ბერძენი ქალის კაბამაცი არის თინათინ მაღალაშვილის დამსახურება. თინათინ, მოდი გითხარით, თქვენს ახალ მოდის სახლზე, ახალი მისამართით ხართ, რას გთავაზობთ აი ამ მაღაზიაში? ჩვენი ახალი მისამართი არის ჯანაშას 22, აქედან დავიწყებ, იმიტომ რომ ჩვენ 4 წელს განმავლობაში ვიყავით კოსტავაზე და მინდა გითხრათ, რომ ყოველდღე გვირეკავენ და გვეძებენ, სად გადახვედით და იმ ხალხის საყურადღებოდ, ვინც ვერ გვიპოვა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვართ ჯანაშას 22-ში, ვერას. ამასთან ერთად სერვისი, სილამაზის სალონი დავამატეთ, ანუ როდესაც ქალბატონი მოდის, არა მარტო ქალბატონი, მამაკაცებიც როდესაც მოდიან. ჯანაშიას 22 ნომერში თინათინის ახალ კოლექციასთან ერთად, რომელიც მსოფლიო ტენდენციების მიხედვით არის შექმნილი, საკარნავალო კოსტუმებიდან იღებებით დაგხვდებათ. სხვადასხვა ეპოქისა და პერსონაჟის სახასიათო სამოსი თქვენს მოწონებას ნამდვილად იმსახურებს. თანაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია 50-დან 60 ლარის ფარგლებში სასურველი კოსტუმი რამდენიმე დღით იქირაოს. პორტესა და ოთკუძურის გარდა თინათინ მაღალაშვილის მოდის სახლში ინდივიდუალურ შეკვეთებზეც მუშაობენ. მოკლედ, თინათინ მაღალაშვილის მოდის სახლი ის ადგილია, სადაც ნებისმიერი სქესისა და ასაკის ადამიანს შეუძლია რამდენიმე საათით საკუთარი გარეგნობა პროფესიონალებს ანდოს. მოირგოს მოდური სამოსი, გაიკეთოს ლამაზი მაკიაჟი და ვარცხნილობა და ასე გამოწყობილმა მიაშუროს დანიშნულების ადგილს.